თავი მეორე. რადგან თავადვე იცით ძმებო, რომ ჩვენი თქვენთან შემოსულა ფუჭი არ ყოფილა. ოღონდ მანამდე ფილიპეში გატანჯულებმა და გალანწულებმა, როგორც იცით, გაბედულება მოვიკრიფეთ ჩვენს ღმერთში, რომ გვექადაგა თქვენთვის სახარება, მიუხედავად მრავალი წინააღმდეგობისა. ვინაიდან ჩვენს შეგონებაში არც საცდური ყოფილა, არც უწმინდურება და არც ძლიერება. არამედ, როგორც ღვთისგან გამოვიცადეთ, რომ ჩვენთვის მოენდო სახარება, ისე ვლაპარაკობთ და ვაამებთ არა ადამიანებს, არამედ ღმერთს, რომელიც სცდის ჩვენს გულებს. რადგან არც პირმოთნე სიტყვებით გვილაპარაკია ოდესმე, როგორც იცით, და არც ანგარებით, ღმერთია მოწმე. არ ვეძიებთ კაცთაგან დიდებას, არც თქვენგან, არც სხვებისგან. თუმცა კი შეგვეძლო მძიმე ტვირთად დაგწოლოდით, როგორც ქრისტეს მოციქულები. მაგრამ შვიდად ვიქცეოდით თქვენ შორის, როგორც მეძუძური თავის ბალღებს რომ დაღფოფინებს. ასევე ჩვენც, თქვენ და მიგულმხურვალთ ქსურ და მოგვეცა თქვენთვის არამარტო ღვთის სახარება, არამედ ჩვენი სიცოცხლეც, ვინაიდან საყვარელნი გახდით ჩვენთვის. ხომ გახსოვთ ძმებო, ჩვენი შრომა და ჯაფა, დღე და ღამე შრომობდით, რათა არავის დაგწოლოდით ტვირთად და ისევ ქადაგებდით თქვენ შორის ღვთის სახარებას. მოწმენი ხართ თქვენც და ღმერთიც, თუ რა წმიდად, სამართლიანად და უმციკლოდ ვიქცეოდით თქვენს მიმართ მორწმუნენო. რადგან იცით, რომ ისე შევაგონებდით თითოეულ თქვენგანს, როგორც მამა შვილებს. განუგეშებდით და გარწმუნებდით, რომ გევლოთ ღვთის ღირსად, ვინც თავისი სამეფოსა და დიდებისკენ მოგიწოდებთ. ამიტომ, ჩვენც განუწყვეტლივ ვმადლობთ ღმერთს, რომ თქვენ, როცა ჩვენგან მოსმენილი ღვთის სიტყვა მიიღეთ, მიიღეთ იგი არა როგორც კაცთა სიტყვა, არამედ როგორც ღვთის სიტყვა, როგორც სინამდვილეშია, რომელიც მოქმედებს კიდეც თქვენში, მორწმუნენო. რადგან თქვენ ძმებო, გახდით იუდეაში მყოფი ღვთის ეკლესიების მიმბაძველნი ქრისტე იესოში, ვინაიდან თქვენ ციგემეთ ტანჯვა თქვენი თვისტომებისგან, ისევე როგორც მათ იუდეველთაგან, რომელთაც უფალი იესოც მოკლეს და მისი წინასწარმეტყველნიც და ჩვენც გამოგვრეკეს, რადგან ღმერთს არ ამებენ და ყველა ადამიანს ეწინააღმდეგებიან. წარმართებთან ლაპარაკშიც გვაბრკოლებენ, რომ არ ვიხსნათ ისინი, რითაც მუდამ უმატებენ თავიანთ ცოდვებს და საბოლოოდ მოაღწია კიდეც მათზე რისხვა. ჩვენ კი ძმებო, ცირეხნით რომ დაგშორდით სახით და არა გულით, მით უფრო მეტად ვესწრაფით თქვენი სახის ხილვას დიდი წადილით. ამისთვის გვინდოდა, განსაკუთრებით კი მე, პავლეს, ერთი ორჯერ თქვენთან მოსვლა, მაგრამ სატანა გვაბრკოლებდა. რადგან ვინ არის ჩვენი იმედი, ან ჩვენი სიხარული, ან ჩვენი სიქადულის გვირგვინი, თუ არა თქვენ, ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს წინაშე მისი მოსვლისას, ვინაიდან თქვენ ახართ ჩვენი დიდება და სიხარული.